მოგესალმებით ჩემო კარგებო, როგორ ხართ? თუ ისმის ჩემი ხმა კარგად, თუ შეიძლება გამაგებინეთ ამის შესახებ. ჩვენ ვიწყებთ lives, რომელშიც ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება დაგვეხმაროს NLP, ნეიროლინგვისტური პროგრამირება Twitch შემეცნებაში. იმისთვის, რომ თქვენთვის გასაგები გახდეს სრულად ის, რაზეც ვაპირებთ დღეს საუბარს, მაგალითად ნეიროლინგვისტური პროგრამირება ტერმინი გესმით საერთოდ პირველად ცხოვრებაში. ამის შესახებაც ორიოდე სიტყვით მოგახსენებთ. რა არის ნეიროლინგვისტური პროგრამირება? ნეიროლინგვისტური პროგრამირება ეს არის ტექნოლოგია, რატომღაც მას ფსიქოლოგიის დარგად მიიწერენ ხოლმე მასშტაბში. NLP საერთოდ არ წარმოადგენს ფსიქოლოგიას, თვით NLP-ის შემქმნელებიც კი დასძენენ ამას, რომ საერთოდ კავშირი არ აქვს ფსიქოლოგიასთან, თუმცა აზროვნებასთან აქვს კავშირი. ანუ ნეიროლინგვისტური პროგრამირება ეს არის ტექნოლოგია, რომელიც გვაძლევს საშუალებას ვიკვლიოთ და შევიმეცნოთ ადამიანის გამოცდილება სუბიექტური, მაგალითად წარმატებული გამოცდილება და ამ გამოცდილების საფუძველზე შევქმნათ გარკვეული სავარჯიშოები, მაგალითად, რომელთა მეშვეობითაც შეგვიძლია ვასწავლოთ სხვა ადამიანს, ან ჩვენ ვისწავლოთ, როგორ ვაკეთოთ რაღაცა უკეთესად. მაგალითად, ვიცნობთ ადამიანს, რომელიც გადასარევად ატარებს პრეზენტაციებს, ან აცხობს ნამსხვრს. ან არის გადასარევი მშობელი, მაგალითად, ხო და გვაინტერესებს, როგორ გამოსდის ეს. ნეიროლინგვისტური პროგრამირება გვაძლევს საშუალებას, რომ აბსოლუტურად გვასწავლის, რას უნდა დავაკვირდეთ იმისთვის, რომ შევიმეცნოთ ამ ადამიანის, ასე ვთქვათ, ოსტატობის და ნიჭიერების საფუძვლები. დავაკვირდეთ, მაგალითად, მეტყველებაში რას უნდა დავაკვირდეთ, იმიტომ რომ ეს ადამიანი მეტყველებს, ფაქტიურად ის ძალიან ბევრ რამეს გვიყვება და გვიჩვენებს იმის შესახებ, თუ როგორ არის მოწყობილი მის შინაგანი სამყარო და როგორ არის მოწყობილი, ასე ვთქვათ, მისი აზროვნება და კომუნიკაცია საკუთარ თავთან. ასევე შეგვიძლია დავაკვირდეთ ქცევას, მაგალითად თვალის მოძრაობას, შეგვიძლია დავაკვირდეთ სხეულის მაკრო მოძრაობებს, შეგვიძლია დავაკვირდეთ ჟესტიკულაციებს და ასე შემდეგ. და ეს გვაძლევს საშუალებას ჩამოვაყალიბოთ საბოლოო ჯამში მოდელი, გარკვეული ადამიანის აზროვნების მოდელი, რომელიც რაღაცას აკეთებს გადასარევად და კარგად. შესაბამისად, ჩვენი გარეშედეგიანობის ფორმა, გამოხატვა, ის თუ საცხოვრობთ, დროს როგორ ვატარებთ, რას ვაკეთებთ, რასთან გვაქვს წვდომა, როგორია ჩვენი ცხოვრების დონე, როგორია ჩვენი ცხოვრების შინაგანი ხარისხი. დიდწილად ეს განისაზღვრება იმით, თუ როგორ არის მოწყობილი ჩვენი შინაგანი სამყარო, ჩვენი აზროვნება. იმიტომ რომ ზუსტად ეს განაპირობებს იმას, თუ რა გადაწყვეტილებებს ვებულობთ და როგორ მოქმედებთ. შესაბამისად, ამას მოაქვს შემდეგ შედეგიანობა, ხო? და დღეს მე მინდა რომ ჩვენ გამოვიყენოთ ნეიროლინგვისტური პროგრამირების ინსტრუმენტები Twitch შემეცნებისთვის. რატოა მნიშვნელოვანი საერთოდ ისეთი რაღაც როგორც Twitch შემეცნება? გარდა ამისა, რომ ეს არის ძალიან სასარგებლო აქტივობა, როგორც ასეთი, საინტერესო აქტივობა. ზოგ ადამიანს ეს აქვს გადაქცეული რაღაც თანამედროვე გასართობად, საკუთარ თავში ქიქვა, აბსოლუტურად უსისტემო ხანდახან, რაც არის ცოტა საშიში. რაც გვაძლევს საკუთარი თავის შემეცნება. საკუთარი თავის შემეცნება გვაძლევს ჩვენ საშუალებას პირველი აღმოვაჩინოთ საკუთარი კეთილდღეობის მიზეზები. მაგალითად, ჩვენ ცხოვრებაში არის ჩვენი ცხოვრების რაღაცა ნაწილი, რომელთაც მაყოფილი ვართ, ხო? რა უდევს ამას საფუძვლად? ჩვენი აზროვნების რა ელემენტები ქმნის და ინარჩუნებს ამ კეთილდღეობას, მაგალითად, ჩვენ როგორ მონაწილეობთ ამაში. ამის განაზრება არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ შევძლოთ არსებული კეთილდღეობის შენარჩუნება და გაზრდა.
ასევე თვითშემეცნება გვაძლევს საშუალებას, რომ დავინახოთ ასე ვთქვათ, სად არის ჩვენი აზროვნება პრობლემური. როგორ ბლოკავს ჩვენი აზროვნება წარმატებულ მოქმედებებს. ამაზე სხვა შორის ლექცია მქონდა, ამას წინათ ერთი ლექცია, რომელიც ეძღვნებოდა საკუთარი ჭრილის შეცნობას და იქ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ამაზე. კიდევ რას გვაძლევს თვითშემეცნება? თვითშემეცნება ასევე გვაძლევს საკუთარი ძლიერი დაფარული ძალების აღმოჩენის უნარს. ასევე გარდა ამისა, მაგალითად, ეგ აქ რაღაც თვისებები, რაღაცა ნიჭები, რომელსაც არ იყენებდი აქამდე, თვითშემეცნება გაძლევს იმის საშუალებას, რომ აღმოაჩინო ეს ნიჭები, ასე ვთქვათ, გადაწმინდო მტვერი და გამოიყენო საზიგებთ. ასევე თვითშემეცნება გვაძლევს იმის საშუალებას, რომ აღმოვაჩინოთ, როგორ ვსწავლობთ რაღაცა ახალს, ერთი, იმისთვის, რომ გავაუმჯობესოთ ჩვენი დასწავლის სტრატეგიები, მაგალითად, რაღაცა ახალი უფრო სწრაფად ავითვისოთ. ასევე თვითშემეცნება გვაძლევს საშუალებას, რომ ასე ვთქვათ, ვიკვლიოთ ჩვენი შემოქმედებითი სტრატეგიები, როგორ ვქმნით რაღაცა ახალს. გვაქვს თუ არა საერთოდ შემოქმედებითი სტრატეგიები, შეიძლება არა გვაქვს. იმ შემთხვევაში თუ არა გვაქვს ნეიროლინგვისტური პროგრამირების ინსტრუმენტების მეშვეობით, ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ ეს სტრატეგიები. ამ თანამედროვე ნეიროლინგვისტური პროგრამირება გულისხმობს არა მარტო სხვისი წარმატებული გამოცდილების შესწავლას და კოპირებას, არამედ საკუთარი ორიგინალური ნიჭიერების და ოსტატობის შექმნას, ხო? ხანდახან აბსოლუტურად ესე ვთქვათ, სარიელ ადგილს. თუ აზროვნების უნარი თუ გაქვს, აქედან ასე ვთქვათ, ვიწყებთ აი ამ შინაგანი აღშენებლობის პროცესს. შესაბამისად, დღეს ჩვენ შევხედავთ ჩვენი აზროვნების ბუნებრივ იერარქიას. როდესაც ჩვენ შემოგვდის ინფორმაცია, რაღაცას ვხედავთ, რაღაცა გვესმის, რაღაცას გრძნობთ, რაღაცებს აღვიქვავთ, შემდეგ ასე ვთქვათ, შემოსული მონაცემები დღის მანძილზე, კვირის მანძილზე, თვის, მთელი ცხოვრების მანძილზე, ლაგდება გარკვეულ თაროებზე, ასე ვთქვათ, ჩვენს გონებაში. ან შეიძლება წარმოვიდგინოთ, რომ ლაგდება გარკვეულ საქაღალდეებში, ან ფაილებში. და ეს დახარისხების, ასე ვთქვათ, წესი არის ძალიან მკაცრად სტრუქტურირებული. და შესაბამისად, როდესაც ვიცით, ასე ვთქვათ, რომელ პაპკაში რა დევს ჩვენს გონებაში, ძალიან მარტივი ხდება იმ შინაგან შესაძლებლობებთან, უნარებთან, რესურსებთან ვდომა, რომლის მეშვეობითაც ჩვენ ვახორციელებთ ყველა აუცილებელ შინაგან ცვლილებას, შინაგან გადაწყობას, განახლებას, იმისათვის, რომ გამოვიწვიოთ პროგრესი ჩვენ ცხოვრების იმ სფეროში, სადაც ამის გაკეთება გსურს. შესაბამისად, დღევანდელი ინსტრუმენტები, რომელსაც გაგიზიარებთ, შეგიძლიათ გამოიყენოთ მთლიანობაში, ასე ვთქვათ, მთელს თქვენს ცხოვრებასთან და ყოფიერებასთან მიმართებაში, შეგიძლიათ გამოიყენოთ უფრო ვიწროდ, მაგალითად, რაღაცა კონკრეტულ სიტუაციაში. ან ცხოვრების რაღაცა კონკრეტულ სფეროში, ხო? ეს იქნება პირადი ცხოვრება, თუ ეს იქნება ფინანსები, თუ კარიერა, თუ მეგობრებთან ურთიერთობები, თუ სულიერის და რაც ნებოთ. და ჩვენი დღევანდელი ამოცანაა, რომ შევქმნათ ჩვენს გონებაში წესრიგი და სიცხადე. იმდენად, რომ ამან ჩააქროს შფოთი, იმიტომ რომ შფოთი საიდან ჩდება. როდესაც შინაგანად გაქვს უწესრიგობა, წარმოიდგინეთ, რომ რაღაც ახალ სამსახურში მიხვედით და ასე ვთქვათ, თანამშრომელი, რომელიც მანამდე თქვენს პოზიციაზე მუშაობდა, გახვედრებთ აბსოლუტურად არეულ სიტუაციას. მაგალითად, მის სამუშაო კომპიუტერში ღმერთმა იცის, რომელი ფაილი სადდევს. საერთოდ არაფერი დახარისხებული, ხო? ბუნებრივია, რომ ვერ შეძლებთ ამ შემთხვევაში სწრაფად ჩაერთოთ საქმეში და გეშინიათ, რომ შემდეგ ამის გამო მიიღოთ ცუდი შეფასება. დაახლოებით ანალოგიური ხდება მაშინ, როდესაც გვაქვს გონებაში უწესრიგობა და ამის საფუძველზე, აი ამ
შინაგანი არეულობის საფუძველზე ვერ ვპოულობთ ჩვენთვის მნიშვნელოვან ინფორმაციას სწრაფად, მაშინ, როდესაც გვჭირდება. და ეს რას იწვევს? ეს იწვევს ძალიან საინტერესო ეფექტს. როდესაც ვერ ვპოულობ ჩვენთვის საჭირო ინფორმაციას, მერტვება რა? მერტვება ფანტაზია და წარმოსახვა და ვიწყებ რაღაცეების გამოგონებას. არსებობს სხვათა შორის ესე ვთქვათ, ფსიქოლოგიური დაცვის ესეთი მეთოდი, როდესაც ადამიანი იყენებს საკუთარ წარმოსახვას იმისთვის, რომ შექმნას რაღაცა ვირტუალური სამყარო, რაღაცა წარმოსახვეთი რეალობა, რომელიც, ასე ვთქვათ, აძლევს მას საშუალებას, რომ გაანეიტრალოს ის ტრავმატული რეალობა, რომელშიც ცხოვრობს. ეს ყველას არ ემართება, ეს ემართება მაგალითად ადამიანებს, რომლებიც ისტეროიდულ ფსიქოტიპს მიეკუთვნებიან, ხო? რა არის ისტეროიდული ფსიქოტიპი? ისტეროიდული ფსიქოტიპი ეს არის ადამიანი, რომლისთვისაც ყველაზე მთავარი არის მაქსიმალური ყურადღების და შექების მიღება. არა უბრალოდ ყურადღების, არამედ შექებისაც, ხო? სხვათა შორის ახლა სიტყვა მოიტანა, ფსიქოტიპების შესახებ ლექცია მექნება ხვალ. იქნება ოფლაინ თბილისში და იქნება ხელმისაწვდომი ასევე ონლაინში. შეგიძლიათ ორივე ფორმატით დაესწროთ, როგორც ვთქვით, ასე ჩანაწერი გაკეთდება და შემდეგ შეგიძლიათ ჩანაწერშიც ნახოთ. იქნება ზღვა მასალა იმის შესახებ, თუ როგორი ფსიქოტიპების ადამიანები არსებობენ პრინციპში, როგორი ხასიათები შეიძლება შეგვხვდეს ბუნებაში. რა არის თანდაყოლილი ფსიქოტიპი, რა არის შეძენილი ფსიქოტიპი, იმიტომ რომ შეიძლება ხანდახან ერთ ადამიანში ვიპოვოთ, თუნდაც საკუთარ თავში, რამდენიმე ფსიქოტიპის ნიშნები და როგორ მივხვდეთ ჩვენი რომელია, ხო? ასეთი ფსიქოტიპი არის 7. ერთ-ერთი არის ისტეროიდული ფსიქოტიპი. შესაბამისად, საუბარი გვექნება იმაზე, ჯერჯერობით ყველა ფსიქოტიპს დავახასიათებთ ძალიან დაწვრილებით, მაგალითად, რა უნდა, რა მიზნები აქვს, როგორ გამოიყურება, როგორ იცნობს, როგორ გადაადგილდება, როგორი მიმიკა აქვს. ასე ვთქვათ, მისი სამუშაო, საცხოვრებელი სივრცე როგორია, მისი ტელეფონის დესკტოპს რო შეხედავ, რომ მიხვდე რომელ ფსიქოტიპს მიეკუთვნება, ხო? ასე ვთქვათ, მისი კომპიუტერის სამუშაო მაგიდაზე რა ხდება, მის ფიზიკურ სამუშაო მაგიდაზე რა ხდება, სახლში რა ხდება, გარადებში რა ხდება. ანუ არის ძალიან ბევრი ნიშანი იმისა, რომელიც ჩვენ გვეუბნება ძალიან ბევრს ადამიანის შესახებ, ხო? და ასე ვთქვათ, აუდიტორიის დაჟინებული თხოვნებით გადავწყვიტე, რომ გამიგეთებინა ეს ლექცია. ასე რომ, თუ გნებავთ, თქვენთვის ეს არის აქტუალური, თუ გნებავთ ისწავლოთ ადამიანების ცნობა, რისთვის? პირველი, რომ გაიგოთ, რას უნდა ელოდოთ ამ ადამიანისგან, რას არ უნდა ელოდოთ, რას მოთხოვ, რას ვერ მოთხოვ, და მეორე, იმისთვის, რომ ურთიერთობებში უკეთესი ზეგავლენის მოხდენა შეძლოთ, ხო? როგორც, ასე ვთქვათ, დესტრუქციული კომუნიკაციისგან დაცვის მიზნით, ასევე პოზიტიური ურთიერთობის განსავითარებლად. იმიტომ რომ როცა იცი, როგორი ფსიქოტიპი აქვს ადამიანს, შენ ძალიან ზუსტად იცი, ასე ვთქვათ, რა უქმნის მას კომფორტს და რა უქმნის მას დისკომფორტს. და ამ შემთხვევაში ურთიერთობებში შეცდომებს არ დავუშვი. მაგალითად, იგივე ისტეროიდული ფსიქოტიპი, ხო? მისთვის ყველაზე აუტანელი არის საჯარო კრიტიკა. და წარმოიდგინე, რომ შენი მეუღლე არის ამ ფსიქოტიპის ადამიანი და რაღაც აბსოლუტურად უმნიშვნელო კრიტიკულ შემჩნევას აკეთებს, სადაც დაბადების დღეზე საათს ერთად. შენთვის ეს არაფერი იყო, ვერც კი მიხვდები რა მოხდა. მისთვის ეს არის ტრაგედია და არმაგედონი და სახში მიიღებს სკანდალს, ხო? და კიდევ ბევრი ესეთი ნიუანსი. ასე რომ მობრძანდით იმისთვის, რომ მოხვდეთ ამ ლექციაზე, შეგიძლიათ პირადში მომწეროთ am pages. მომწერეთ ონლაინ გნებავთ დასწრებო თუ ოფლაინ გნებავთ დასწრებო. და როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, თუ ასე ვთქვათ, რაზე გავლენა აქვს ჩვენ შინაგან სამყაროს, იმაზე თუ როგორ არის მოწყობილი ჩვენი ცხოვრება ზოგადად, აქ უნდა შევხედოთ ზუსტად აი იმ ბუნებრივ კატეგორიებს, აი იმ ბუნებრივ იმებს, რა ქვია, საქაღალდეებს, რომელიც ბუნებაში გვაქვს წარმოდგენილი და ეხლა მოდი გავაკეთოთ ეს სავარჯიშოს სახით. შემდეგ ეს ჩანაწერი აქ დარჩება. და თქვენ შეგიძლიათ დაუბრუნდეთ შემდეგ ამ გააზრებას, კიდევ ერთხელ ჩართოთ ეს ჩანაწერი და შეიძლება კიდევ უფრო ღრმად გაიაზროთ საკუთარი, ასე ვთქვათ, რაობა, საკუთარი
შინაგანი სამყაროს არქიტექტურა, მისი მოწყობა, იმისათვის რომ მიხვდეთ ბრეები შეგიძლიათ გადააწყოთ საკუთარ თავში, იმისათვის რომ ასე ვთქვათ, თქვენი ცხოვრება გაცილებით უფრო შედეგიანად წარიმართოს. როცა შედეგიანად გულისხმობ მინიმუმ სამ რაღაცას, რომ ვიყოთ ჯანმრთელი, ბედნიერი და წარმატებული. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს არის ის სამი ვეშაპი, რომელზეც დგას მერე ყველაფერი დანარჩენი. და მოდი დავიწყოთ რიცი. პირველი საინფორმაციო კატეგორია, პირველი საქაღალდე, რომელიც ჩვენ გვაქვს გონებაში, ასე ვთქვათ, და რომელიც განაპირობებს ჩვენს რეალობას, ეს არის გარემო. საქაღალდე, რომელსაც აწერია ზემოდან გარემო. დააკვირდით, მოდი გავიაზროთ თქვენი ცხოვრებისეული გარემო. სად მიმდინარეობს თქვენი ყოფიერება? სად ხდება თქვენი, ასე ვთქვათ, ყოფა-ცხოვრება? პირველი რას მიაქციეთ ყურადღება, თქვენს გარშემო რა ხდება? აი უშუალოდ 3 მეტრის დისტანციაზე. როგორ არის ნივთები, ასე ვთქვათ, განლაგებული თქვენს გარშემო? არის წესრიგი, არის უწესრიგობა, რაღაცა სისტემურად აგაქვთ ეს თქვენს გარშემო, თქვენი საცხოვრებელი თუ სამყოფელი ორგანიზებული, უსისტემოდ არის ორგანიზებული, თქვენს მიერ არის ორგანიზებული, სხვის მიერ არის ორგანიზებული. ესე იგი, დააკვირდით უშუალოდ თქვენს საარსებო სივრცეს. მერე გაიაზრეთ თქვენი სამუშაო სივრცე როგორია. გაიაზრეთ თქვენი მანქანა. თუ ყავთ. და პირველი გაიცით პასუხი საკუთარ თავს შემდეგ შეკითხვაზე. სად, რა სიტუაციებში, რა ლოკაციებზე მიმდინარეობს ჩემი ცხოვრება? სახლი, მაგალითად ქუჩა, შეიძლება ეს იყოს სამსახური, შეიძლება კიდევ რაღაცა ლოკაციები იყოს. ეს შეიძლება მოგეჩვენოთ თავიდან ვინმე უამრავი და სინამდვილეში აღმოჩნდება, რომ მაქსიმუმ 10 არ არემატება, ხო? რა ლოკაციებში მიმდინარეობს თქვენი ყოფიერება? ეს ერთი. მეორე. რა ადამიანებთან გაქვთ კომუნიკაცია? შეიძლება ეს იყოს პერსონალიების ჩამონათვალი, რომ კონკრეტულად ამასთან. შეიძლება იყოს კატეგორიების ჩამონათვალი, ხო? მაგალითად, ოჯახის წევრებთან, მეგობრებთან, კლიენტებთან და ასე შემდეგ. კიდევ მნიშვნელოვანია როგორ ანაწილებ დროს. აი ამ ლოკაციებზე, ამ კომუნიკაციებში დროს როგორ ხარჯავთ. შესაძლოა ეს არ არის ესე მარტივად გასაანალიზებელი, აი უცებ დაფიქსეთ, ასე ვთქვათ, ხიანად შეხედო ამას, მაგრამ ამ მიმართულებით აზროვნების დაწყება არის უაღრესად სასარგებლო სპორტის სახეობა, მინდა გითხრათ. შეგიძლიათ შემდეგ წერილობით გააკეთოთ ეს, ან ჩემი გარემო, ასე ვთქვათ, ხო, რომელიც ლოკაციები, ადამიანები, დრო, ასე ვთქვათ, სივრცეები, სად, როდის და როგორ ხდება ეს ყველაფერი. და როდესაც ამას ყველაფერს ჩამოაყალიბებთ, როდესაც ასე ვთქვათ, მეტნაკლებად სრულ სურათს შექმნით, როგორია თქვენი გარემო დღესდღეობით თქვენ ცხოვრებაში, კითხეთ საკუთარ თავს, რას მეტყველებს ჩემი გარემო, ჩემი შინაგანი სამყაროს მოწყობის შესახებ. იმიტომ რომ თქვენი გარემო არის ერთი-ერთში თქვენი მსოფლმხედველობის ანარეკლი, ოღონდ თქვენ ცნობიერი მსოფლმხედველობის ანარეკლი. ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე ნეიროლინგვისტურ პროგრამირებაში, არის ესეთი პოსტულატი, რომ რუკა არ არის ტერიტორია. მოდი სხვა მხრიდან შევხედოთ. შეხედეთ ტერიტორიას, რომელზეც ადამიანი ცხოვრობს, განსაკუთრებით იმ ტერიტორიას, რომელსაც ის თვითონ აორგანიზებს, ამ შემთხვევაში თქვენზეა საუბარი. და მოდი, ასე ვთქვათ, დაფარულს მიღმა შევხედოთ ამ სიტუაციას და ვცადოთ, ჩამოვაყალიბოთ, ჩემი შინაგანი სამყარო როგორია, რახან ჩემი გარემო ესე მოვაწყვე, ესე დავაორგანიზებ. შემდეგი საქაღალდე, ესე ვთქვათ, შემდეგი კატეგორია, რომელსაც ასევე გავაანალიზებთ, ეს არის თქვენი ქცევა. ამ ლოკაციებზე, ამ ადამიანებთან ერთად, საკუთარ თავთან მარტო, ასე ვთქვათ, რას აკეთებთ? აქაც უაღრესად სასარგებლოა ჩამოწეროთ თქვენი ყოველდღიური მოქმედებების სიას, ყოველდღიურად იმეორებთ.
ყოველკვირეული განმეორებადი მოქმედებების სია, ყოველთვიური მოქმედებების სია შესაძლოა, ყოველკვარტალური, ნახევარ წელიწადში, წელიწადში ერთხელ აკეთებთ შეიძლება რაღაცებს. შეიძლება რაღაცებს აკეთებთ საერთოდ ერთხელ ეპიზოდურად, ხო? და როდესაც შეხედავთ თქვენს ყოველდღიურ მოქმედებებს, აქ გაიაზრეთ, აი ამ მოქმედებებიდან რამდენს მიყავხართ იქეთ საითაც თქვენ გინდათ. იმიტომ რომ იპოვით მოქმედებებს თქვენს მოქმედებათა სისტემაში, რომელიც პირდაპირ კავშირშია არსებული, ასე ვთქვათ, ცხოვრების ხარისხის შენარჩუნებასა და გაუმჯობესებასთან. ასევე იპოვით სავარაუდოდ მოქმედებებს, რომელსაც ირიბად მიყავხართ მიმართულებებით. შეიძლება იპოვოთ ესეთი მოქმედებებიც, რომელსაც საერთოდ არ მიყავხართ თქვენთვის სასურველი მიმართულებით და ასევე იპოვოთ მოქმედებები, რომელსაც პირიქით, ასე ვთქვათ, საპირისპირო მიმართულებით მოყავხართ უკან. და ამ ანალიზის სტადიაზე არ გინდათ მაშინვე რაღაცეების ცვლილება თქვენს ცხოვრებაში, ხო? იმიტომ რომ თვითონ ეს გააზრებები, როდესაც თქვენ მიხვდებით, რომ აი ეს მოქმედებები სასარგებლოა და ეს მოქმედებები უსარგებლოა, უკვე მოახდენს თქვენს ქვეცნობიერში, ასე ვთქვათ, გარკვეულ ცვლილებებს იმისთვის, რომ ძალიან რბილად, ეკოლოგიურად, ყოველგვარი ნებისყოფის დაძაბვის გარეშე, რომ თქვენ, ასე ვთქვათ, შეძლოთ უფრო მეტი ენერგია, დრო დაუცმოთ თქვენთვის სასარგებლო მოქმედებებს და უფრო ნაკლები დრო და ენერგია უსარგებლო მოქმედებებს. შემდეგი კატეგორია, რომელსაც ვაანალიზებთ, ეს არის თქვენი უნარები. უნარები, ნიჭები, ანუ რა შეგიძლიათ? ერთი არის რას ვაკეთებ, მეორე არის რა შემიძლია. და აქ გირჩევთ გააკეთოთ ესეთ საინტერესო რაღაც. ჩამოწეროთ პრინციპში რა შეგიძლიათ და აქ შეგიძლიათ დაახარისხოთ თქვენი უნარების 3 კატეგორიად. პირველი, საკომუნიკაციო უნარები. რა საკომუნიკაციო უნარებს ვფლობ, ხო? მაგალითად, შემიძლია დადებითი შთაბეჭდილების მოხდენა კარგად, მოლაპარაკებები შემიძლია, კონფლიქტების მოგვარება შემიძლია, კიდე რაღაცეები, ან რა საინტერესო მოსაუბრება არის შესაძლებელია, ხო? რა საკომუნიკაციო უნარებს ვფლობთ. შემდეგ, რა მენტალურ უნარებს ვფლობთ. მაგალითად, ვიცი სწორი გადაწყვეტილებების მიღება, ინფორმაციის ანალიზი, რისკების გათვლა, შემოქმედებითი რაღაცეების წარმოქმნა, ხო? ფიზიკურად რა შემიძლია, ხო? ასე ვთქვათ, სხეულის გადაადგილების დონეზე. ყველაფერი ეს, ასე ვთქვათ, რატო ამბობ, რომ ჩამოწერეთ? იმიტომ რომ როდესაც ერთიანად ხედავთ ამას, ხო? ანალიზი ხდება გაცილებით უფრო მარტივი. და შემდეგ აი ამ სიაში დააკვირდით აი ამ სრული პოტენციალიდან, რაც იდეაში გაქვთ, რას იყენებთ რეალურად პრაქტიკაში. და როდესაც მიხვდებით, რომ რაღაცეებს იყენებთ და რაღაცეებს შესაძლოა არ იყენებთ, აი აქ დასვით შეკითხვა, რატოა, როგორ მოხდა ისე, რომ ჩემი უნარების ნაწილს არ ვიყენებ. თუმცა ოდესღაც ამ უნარების ათვისებაში შესაძლოა დრო მაქვს დახარჯული, ენერგია, ფული და ასე შემდეგ, ხო? აი, რატომ აქ გარკვეული უნარები ჩადებული პასივში, მიძინებული ჯონჯოლებში. აქამდე გასაგებია, ხო? თუ გასაგებად გაგმოვცემ, პლუსი დასვით, რა თუ შეიძლება იმაში, კომენტარებში. შემდეგი კატეგორია, შემდეგი რაც გვაინტერესებს საკუთარი თავის შესახებ, ეს არის რა მიზნები მაქვს. საერთოდ ვაცნობიერებ თუ ვერ ვაცნობიერებ, არ ვაცნობიერებ საკუთარ მიზნებს. ძალიან საინტერესოა. თუ გიწევთ გონების დაძაბვა, აბა რა მიზნები მაქვს. ესე იგი მიზნები არ გაქვთ. მიზნების არსებობა გულისხმობს იმას, რომ მაშინვე ვამბობ, რომ იქითკენ მივდივარ. მაგალითად, სამსახურში ეს მიზანი მაქვს, ეხლა პირად ცხოვრებაში ესეთი მიზანი მაქვს, ოჯახში ესეთი მიზანი მაქვს, შვილებთან მიმართებაში ესეთი მიზანი მაქვს, ჯანმრთელობასთან მიმართებაში ესეთი მიზანი მაქვს და ასე შემდეგ. აი, როდესაც ამას მაშინვე ჩამოთვლით და არა მხოლოდ დაინახავთ
სურათად მარტივად აკეთებთ ამას, მაშინვე მოგდით გონებაში, ასე ვთქვათ, 5 წამზე მეც არ ფიქრობთ. აი, ერთ პერიოდი მე მჭირდებოდა როცა ჩემს გუნდში რაღაც პროექტებზე ადამიანების დაქირავება. და ვეკითხებოდი ესეთ საინტერესო შეკითხვას, რომ აი რა მიზნები გაქვთ შემდეგი 5 წლით? როგორ ხედავთ საერთოდ საკუთარ ცხოვრებას შემდეგ 5 წელიწადში? იმ შემთხვევაში თუ ადამიანი დაფიქრდებოდა, რომ რამდენიმე წამს და მე იცით რა, აი ამას ვაპირებ, ესეთი გემები მაქვს, ესეთი გემები მაქვს, ჩემთვის გასაგები იყო, რისთვის ჭირდება ამ ადამიანს ფული და შესაბამისად რისთვის ჭირდება მას, რომ ნორმალურად, კარგად ხარისხიანად იმუშაოს და აკეთოს თავის საქმე. იმ შემთხვევაში თუ ადამიანი იწყებდა ღრმა ფიქრს, აბა ნეტა რა მიზნები მაქვს, აბა რა მინდა და ხედავ რომ აი ახლა იგონებს ჩემს თვალწინ ასე ვთქვათ ქმნის, აი ახლა დაფიქრდა. ანუ ეს ადამიანი არ არის შედეგზე ორიენტირებული, არის ორიენტირებული პროცესზე. ან ორიენტირებული არის იმაზე, რომ იაროს სამსახურში მიიღოს ხელფასი და არა დადოს კონკრეტული შედეგი. ეს ხელფასი კატლოდ რა საინტერესო შეეს, რა ინგლისურში რო გადმოიყვანო, გამოვა help us. ხო და შესაბამისად ესეთ ადამიანებს ეუბნებიან დაგირეკავთ აუცილებლად. ანალოგიურად საკუთარ თავთან მიმართებაში დაფიქრდით. როგორი მიზნები გაქვთ და რა ეს მიზნები რას ამბობს თქვენს შესახებ. და გამომდინარე იქიდან რომ უკვე გაანალიზებული გაქვთ ამ მომენტისთვის გარემო, ქცევა, უნარები, მიზნების ანალიზი ძალიან ბევრ რამეს გეტყვით. პირველი საერთოდ მაქვს თუ არა გაცნობიერებული და კაფეოდ ჩამოყალიბებული მიზნები ერთი, თუ არ მაქვს ეს საინტერესო ინფორმაცია, როგორ მოხდა რომ ისე რომ არ მაქვს. იმიტომ რომ მიზნები ყველა ვარიანტში გაქვთ. აბსოლუტურად. უბრალოდ რაღაცა მიზნებს ვერ აცნობიერებთ, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა მიზნები თქვენთვის ვიღაცა სხვამ ჩამოაყალიბა. ვიღაცამ ან რაღაცამ. ეს მიზნები შეიძლება ჩამოგიყალიბოს სხვა ადამიანმა, ან სხვა იდეოლოგიამ, მარკეტინგულმა კონცეფციამ და ასე შემდეგ, მაგრამ შენი არჩეული არ არის ეს მიზანი რა. ესეც საინტერესო ინფორმაციაა და ვიგ როგორ მოხდა ისე რომ მიზნები არ მაქვს. ჩემი გაცნობიერებული. თუ გაქვთ, მიაქციეთ ყურადღება ცხოვრების ყველა სფეროში, გაქვთ ყველა მნიშვნელოვან სფეროში თუ გაქვთ მიზანი. მაგალითად, თუ რაღაცა ცხოვრების სფეროში გაქვთ აბსოლუტური ასე ვთქვათ, კეთილდღეობა და სიამტკბილობა, როგორც მინიმუმ თქვენი მიზანი არის აი ამ სტატუს-კვოს შენარჩუნება, ამ ხარისხის შენარჩუნება. ესეც შეიძლება იყოს მიზანი, იმიტომ რომ მიზანი ყოველთვის არ არის რაღაცის მიღწევა. მიზანი არის, ასე ვთქვათ, არსებული სიტუაციის შენარჩუნება ხანდახან. შეიძლება პროცესუალური ხასიათი ქონდეს მიზანს, აი რაღაცის აი ამ დონეზე დაჭერა და ამისთვის რაღაცებს შეიძლება უნდა ვაკეთო. მიზნების გაანალიზების შემდეგ შეხედეთ თქვენს ღირებულებებს. თუ მიზანი არის რა მინდა, ღირებულება არის რისთვის მინდა. აი რისთვის მინდა. აი ამ მიზანს რომ მივაღწევ, ეს რას მაძლევს, ეს სიღრმისეულად ასე ვთქვათ, რა შინაგან მდგომარეობას მაძლევს, იმიტომ რომ ღირებულებები ეს არის შინაგანი მდგომარეობა. კომფორტი, შინაგანი მდგომარეობა, თავისუფლება, მდგომარეობა, ბედნიერება, მდგომარეობა, სიხარული, მდგომარეობა, ჯანმრთელობა, მდგომარეობა და კიდევ ბევრი ესეთი. და როდესაც საკუთარ ღირებულებებს იკვლევთ და ანალიზებთ, ყოველთვის ჩაეძიეთ შინაგან მდგომარეობამდე. მაგალითად, მინდა რაღაცა გავიზარდო ფინანსურად, რა გინდა ფინანსურად გაზრდა, ოკეი, ну მაგალითად მექნება რაღაცა პასიური შემოსავლების შექმნის საშუალება. კი ბატონო, წარმოიდგინეთ რომ გაქვს უკვე ეს პასიური შემოსავლის საშუალებები, ეს რას გაძლევს? სიმშვიდეს. ესე იგი, აი ფინანსური მიზნის ფუძეში დევს ღირებულება, რომელსაც ქვია სიმშვიდე. ანუ ყოველთვის ჩაეძიეთ თქვენს ღირებულებებს შინაგან მდგომარეობამდე. როდესაც ესე ვთქვათ, თქვენს ღირებულებებსაც გაანალიზებთ, დაფიქრდით, რას ამბობს თქვენი ღირებულებები თქვენზე. იმიტომ რომ ის თუ რა მიგაჩნიათ მნიშვნელოვნად და რა არის ამ მნიშვნელოვანი რაღაცეების სიის მიღმა, ძალიან ბევრ რამეს მეტყველებს თქვენზე. და თუ ატყობთ, რომ თქვენი ღირებულებების ჩამონათვალში რაღაცა მნიშვნელოვანი აკლია, აი ხვდები რომ ეს მნიშვნელოვანი რაღაცაა, მაგრამ რატომაც არ ვთქვი, ხო ეს არ წამოვიდა.
ესე იგი, ჩასამატებელია თქვენი ღირებულებების სიაში თქვენთვის რაღაცა მნიშვნელოვანი და აი აქაც საინტერესოა იმის გარკვევა, დავსვათ შეკითხვა, აი როგორ მოხდა ისე, რომ ესეთი მნიშვნელოვანი რაღაცა ჩემს ღირებულებებში არ იყო. რატო არ მოხდა არა, როგორ მოხდა? ჩვენ გვაინტერესებს ასე ვთქვათ, აი ამ არაოპტიმალური მდგომარეობის განვითარების ისტორია. როგორ მოხდა ეს ამბავი? იმიტომ რომ ღირებულებებს რო ვაანალიზებთ, აი ღირებულებების ანალიზიდან იწყება, ასე ვთქვათ, უკვე ნაბიჯი ჩვენს ღრმა ქვეცნობიერში. იმიტომ რომ გარემოს მეტნაკლებად კარგად ვაცნობიერებთ, ქცევას ვაცნობიერებთ, ჩვენს უნარებს ვაცნობიერებთ, მიზნებს ვაცნობიერებთ. აი ღირებულებებს ხანდახან ვაცნობიერებთ, ხანდახან ვერ ვაცნობიერებთ. ნაწილობრივ, ხო? აი შემდეგ ღირებულებების შემდეგ, ასე ვთქვათ, აქ უკვე ვიწყებთ ჩასვლას ჩვენს ქვეცნობიერში და ჩვენი ქვეცნობიერის ანალიზს, ჩვენი ქვეცნობიერის შემეცნებას. და აქ საინტერესოა რა მიმაჩნია ჭეშმარიტებად. აი იმ შემთხვევაში, უყურეთ, თუ მაქვს ესეთი გარემო, ესეთი ქცევა, ესეთი უნარები, ესეთი მიზნები, ესეთი ღირებულებები, ესე იგი ჭეშმარიტებად რას ვთვლი? რისი მწამს, რისი მჯერა? როგორია ჩემი სუბიექტური მწამსი, ხო? რა რწმენა წარმოდგენებზე დგას ჩემი, ასე ვთქვათ, ყოფიერება? ამ შემთხვევაში ყველაფერი ის, რასაც იპოვით, ანუ რა წესების მიხედვით ცხოვრობ, ზოგადად მთლიანობაში, ჩემს ცხოვრებაში, ან რაღაცა კონკრეტულ სფეროში, ეს ძალიან ზუსტად გიჩვენებთ ხოლმე, რა რწმენა წარმოდგენებით, რა ჭეშმარიტებებით სარგებლობთ, იმისთვის, რომ უბრალოდ ინფორმაციის ანალიზი და ინტერპრეტაცია გავაკეთოთ. იმიტომ რომ ჩვენი რწმენა წარმოდგენები განაპირობებს იმას, თუ როგორი რეაქცია უნდა გქონდეს. მაგალითად, თუ გაქვს ესეთი რწმენა წარმოდგენა, რომ უმცროსები ყოველთვის უნდა უჯერებდნენ უფროსებს, ყოველთვის, როდესაც დაინახავ, როდესაც უმცროსი უფროსს არ უჯერებს, ავტომატურად გაგიჩნდება ნეგატიური რეაქცია და იმის გარკვევით აღარ დაკავდები, რატო მოხდა ეს? შესაძლებელია ამაში რაღაცა ლოგიკაც იყო და საღიაზრიც იყო და პირიქით ეს იყო რაღაცა კარგი. მაგრამ ჩვენი ქვეცნობიერი რწმენა წარმოდგენები, ეს რაც ჭეშმარიტებად მიგვაჩნია, ასე ვთქვათ, ჩვენი შინაგანი აქსიომები, ძალიან ხისტად განსაზღვრავენ ჩვენს რეაქციებს. და როდესაც ასე ვთქვათ, ამოწერთ 3, 5, 7, 10, ასე ვთქვათ, იდეებს, თქვენ შინაგან იდეოლოგიას, რომელზეც დგახართ, დავუშვით საკუთარ თავს შეკითხვა. აი ესეთი მსოფლმხედველობა რაში მზღუდავს, თუ მზღუდავს და რა შესაძლებლობებს მიხსნის პირიქით, ხო? სად მიმატებს არჩევანის თავისუფლებას, სად მზღუდავს. და დაფიქრდით, როგორ შეიძლება, ასე ვთქვათ, ჩაატაროთ თქვენი შინაგანი იდეური რეფორმა. როგორ შეიძლება გააფართოთ თქვენი რწმენა წარმოდგენები ისეთნაირად, რომ მეტი შესაძლებლობა დაინახოთ გარე სამყაროში და მეტი უნარიანობა საკუთარ თავში. მაგალითად, თუ შენ გჯერა, რომ პატიოსანი შრომით ამ ქვეყანაში მატერიალურ კეთილდღეობას ვერ შექმნი, ხო, ისეც როგორც გინდა, ამ შემთხვევაში ყველა ის გზა, რომელიც ამას ეწინააღმდეგება, ანუ ყველა გზა, სადაც მატერიალური კეთილდღეობის შექმნა შესაძლებელია პატიოსანი შრომით, მაგალითად, უბრალოდ შენი აღქმის მიღმა დარჩება, ვერ დაინახავ ამ გზას, რაც სინამდვილეში არის. ან მაგალითად, გაქვს საკუთარი თავის შესახებ რწმენა წარმოდგენა, რომ არ გეხერხება, არ გაქვს რაღაცა მუსიკის უნარი, ენების უნარი, გაყიდვის უნარი, მოლაპარაკების უნარი, შემოქმედებითი უნარი და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში რა მოხდება? საკუთარ თავში ვერ დაინახავ იმ რესურსებს, ხო, რომელმაც შეიძლება შეგაძლებინოს ის, რის შეძლებაც გინდოდა, მაგრამ არ გჯეროდა. ამიტომ დაფიქრდით, როგორ შეიძლება ჯერ პირველ დაფიქრდით იმაზე, თუ როგორ მოქმედებს ეს რწმენა წარმოდგენები თქვენ ცხოვრებაზე, რაში გზღუდავთ და რა შესაძლებლობებს გაძლევთ. და მეორე, როგორ შეიძლება, ასე ვთქვათ, გააფართოვოთ, გარდაქმნათ თქვენი რწმენა წარმოდგენები ისე, რომ მეტი შესაძლებლობები დაინახოთ, როგორც გარეთ, ისე შიგნით.
შემდეგი ანალიზის წერტილი, ასე ვთქვათ, შემდეგი საქაღალდე ატარებს სახელწოდებას იდენტურობა. რა არის იდენტურობა? იდენტურობა ეს არის ღრმა აქვე ცნობიერი წმენა წარმოდგენები იმის შესახებ, თუ ვინ ხარ შენ, რა გეკადრება, რა არ გეკადრება, რისი ღირსი ხარ, რისი ღირსი არა ხარ, ასე ვთქვათ, რა შეგიძლია, რა ვერ შეგიძლია, რა შეიძლება მოგინდეს, რა არ მოგინდება ასეთ შემთხვევაში და ასე შემდეგ. ანუ ვინ ხარ შენ, მარტივად ვთქვათ. და აი აქ დაფიქრდით საკუთარ ინდივიდუალურობაზე. თქვენნაირი ადამიანი თქვენამდე არ არსებობდა, თქვენს მერე არ იარსებებს, ხო? აი დააგვირდით, რაში ხართ განუმეორებელი, რაში მდგომარეობს თქვენი ინდივიდუალურობა და აქ არის საინტერესო ის თქვენ რას ფიქრობთ საკუთარ ინდივიდუალურობაზე. როდესაც მეტნაკლებად შექმნით, ასე ვთქვათ, საკუთარ პორტრეტს, რომ არ ესეთი. აი ამ შემთხვევაში გითხრით საკუთარ თავს, რას მეტყველებს ჩემზე, აი ესეთი წარმოდგენები ჩემზევე. რაში გზღუდავთ საკუთარი წარმოდგენები საკუთარ თავზე, აი ესეთი ტიპის და სად გაძლევთ პირიქით გაქანების საშუალებას, ხო? სად გეხმარებათ, რომ მეტი შესაძლებლობა დაინახოთ. და შესაბამისად აქ შეიძლება დაფიქრდეთ იმაზე, თუ როგორ მოვახდინოთ საკუთარი მეს, საკუთარი იდენტობის ევოლუცია. როგორ შეიძლება შევიცვალო აზრი საკუთარი თავის შესახებ იმისთვის, რომ მეტი შემეძლოს, ვიდრე აქამდე შემეძლოს. კიდევ ერთ საინტერესო ანალიზის სფერო, ანუ შემდეგი საქაღალდე, ეს იყო მეშვიდე, ხო? აქამდე მოვიდეთ. კიდევ საინტერესო ანალიზის სფერო ეს არის ჩვენი მისია, ჩვენი ფუნქცია. ანუ რაში ვჭირდებით იმ გარესამყაროს, რომელშიც ვარსებობთ, რა ფუნქციას ვასრულებთ. და აქ შეიძლება ეს ფუნქცია დავყოთ ორ ნაწილად. არის დეკლარირებული ფუნქცია, ანუ მინდა რომ ვარსებობ, მინდა რომ ვასრულებდე რაღაცა ფუნქციას, ხო? მე მინდა რომ ადამიანებს მოუტანო დიდი სარგებელი. და არის მეორე ფაქტობრივი ფუნქცია. აი, გაიხედეთ, გამოიხედეთ, სად, ვისთვის და რას აკეთებთ. აუცილებელი არ არის, რომ იყოს სარგებელი, რომ მისია შეიძლება იყოს სხვანაირი, ხო? სიტუაციიდან გამომდინარე. შესაბამისად, რაში ჭირდებით თქვენ გარესამყაროს? ანუ, აი, ეხლა დღესდღეობით ფაქტობრივად გარესამყარო თქვენგან, ასე ვთქვათ, რაზღებულობს. რა ფუნქციით სარგებლობს თქვენი სახით. შეიძლება ეს მოგეწონოთ, შეიძლება არ მოგეწონოთ, მაგრამ არის როგორც არის. და აი აქ უნდა დაფიქრდეთ, როგორ მოხდა, რომ მე ეს ფუნქცია ვიტვირთე საერთოდ. ჩემი არჩეული იყო ეს ფუნქცია, მე ავირჩიე, თუ ავირჩიე, სად ავირჩიე, როგორ ავირჩიე. ეს არჩევანი როგორ მიმდინარეობდა, როგორ ხორციელდებოდა, ხო? რა მიბიძგა, რომ ასე ვთქვათ, ესეთ როლში ჩამდგარიყავი. თუ ეს მე თვითონ ავირჩიე, თუ ავირჩიე, რისთვის ავირჩიე, როგორ ავირჩიე, ხო? ეს ძალიან ბევრს მეტყველებს თქვენ შესახებ. ასე ვთქვათ, რისი გაცემისთვის ხართ მზად. რეალურად ნორმალური ურთიერთობა, რასთანაც გინდა, ვისთანაც გინდა, არის ესეთი ურთიერთობა, სადაც შენ გასცემ, ასე ვთქვათ, უბრალოდ სადაც შენგან მოითხოვენ არა უმეტეს იმისა, რისი გაცემისთვისაც მზად ხარ. აი, რისი გაცემაც მინდა, ზუსტად იმდენს ვთხოვენ, ხო? ანალოგიურად გარესამყაროსთან ჰარმონიული ურთიერთობა გულისხმობს ზუსტად იმას, რომ შენი მისია, შენი ფუნქცია იყოს ჰარმონიაში შენს ინტერესებთან. და აქედან გადავდივართ ანალიზის ბოლო პუნქტზე, ანუ ასე ვთქვათ, ბოლო საქაღალდეზე, რომელსაც ქვია საზრისი. საზრისი ეს არის რა მინდა ამ სამყაროსგან მე საპასუხოდ, ხო? რისთვის ავირჩიე ის რეალობა, რომელშიც ვარ. და შემდეგ დახედეთ თქვენს გარემოს, კიდევ ერთხელ გადახედეთ, ქცევას, უნარებს, მიზნებს, ღირებულებებს, რწმენა წარმოდგენებს, იდენტურობას, მისიას. ეს ყველაფერი ერთად დაილაგეთ ესე, მაგიტაზე, შეხედეთ და დასვით ერთი მარტივი შეკითხვა. რისთვის
ავირჩიე ესეთ რეალობაში ცხოვრება. ამის საპასუხოდ რას ვღებულობ? როდესაც აი ამას ყველაფერს ვაკეთებ, საბოლოო ჯამში ყველაფერი ეს რას მაძლევს? აქაც შეიძლება ძალიან მოგეწონოთ, რასაც აღმოაჩენთ, შეიძლება სულაც არ მოგეწონოთ, მაგრამ მიიღეთ უბრალოდ ეს როგორც დღევანდელობა, როგორც მოცემულობა იმისა, თუ ასე ვთქვათ, როგორ მოაწყვეთ საკუთარი ცხოვრება. და როდესაც ამას ყველაფერს გავაანალიზებთ და მივხვდებით ყოველ პუნქტში თან ანალიზის დროს აუცილებლად გითხრათ საკუთარ თავს, ჩემს შესახებ ეს რას მეუნება, რას მეტყველებს ჩემს ეს, რას მიჩვენებს ეს, ზღვა ინფორმაცია ამოვა. თან აუცილებელი არ არის, რომ ეს 9 პუნქტი გააანალიზოთ 1 საათში, არც 1 დღეში. არც 1 კვირაში სხვა შორის. შეგიძლიათ თითო პუნქტის ანალიზს დაუთმოთ 1 კვირა. მაგალითად 1 კვირის მანძილზე დააკვირდით თქვენს გარემოს. მეორე კვირის მანძილზე დააკვირდით თქვენს ქცევებს. მესამე კვირის მანძილზე უნარები გაანალიზეთ. მეოთხე კვირაში მიზნები და ასე შემდეგ. ეს მოგცემთ საშუალებას, რომ ასე ვთქვათ, უფრო სისტემურად დააკვირდეთ ამ რაღაცეებს. როდესაც ამას უფრო სისტემურად დააკვირდებით, ხო, უფრო მეტი ინფორმაცია ამოვა. იმიტომ რომ შეიძლება ერთხელ რო დაფიქსდები, აბა რა მიზნები მაქვს, უცებ ამოვწერეთ, ან რა ქცევები მაქვს, ან რა უნარები, მაგრამ 1 კვირის მანძილზე ძალიან ბევრი დამატებითი რაღაცეები ამოვა, დეტალები, რაც კარგად შეგივსებთ ამ სურათს. საბოლოო ჯამში გამოგივართ 9 თვიანი ციკლი, 9 თვიანი არა, 9 კვირიანი ციკლი, რომლის გავლის შემთხვევაში, ასე ვთქვათ, აი ამ ანალიზის შემთხვევაში, იმდენად ღრმა გაგება გექნებათ თქვენი ცხოვრების, იმ მიზეზების, რატო ამოწყობილი ესე, იმ მექანიზმების, რომელიც თქვენს ცხოვრებას ზუსტად აი ასეთად აყალიბებს და არა სხვანაირად, და ასევე იმ მექანიზმების, რომელთა მეშვეობითაც შეგიძლიათ დაიწყოთ თქვენ ცხოვრებაში პოზიტიური ცვლილებების განხორციელება, რომ როდესაც აი ამ 9 საქაღალდეში გაქვთ, ასე ვთქვათ, სრული სურათი მოცემული, ძალიან დიდი სიცხადე ჩამოგიყალიბდებათ გონებაში და ზუსტად მიხვდებით, სად არის ცვლილებების, ასე ვთქვათ, ის წერტილები, სადაც შეგიძლიათ მინიმალური ჩარევით, მინიმალური ძალისხმევებით, ტრანსფორმაციებით შექმნათ აი დიდი დრამატული პოზიტიური ცვლილებები, ხო, მაქსიმალურ შედეგს მიაღწიოთ ამ შემთხვევაში. აი ესეთი საინტერესო მიდგომა, რომელიც გვაძლევს საშუალებას ძალიან ღრმად ჩავიხედოთ საკუთარ თავში. მიუხედავად იმისა, რომ აქ არ არის სიმბოლოები, აქ არ არის რაღაცა მისტიური ფლორით დაფარული კონცეფციები. აქ არის ძალიან ზუსტი ალგორითმი, რომელიც ჩვენი გონებისთვის არის აბსოლუტურად ბუნებრივი. ანუ ამ შემთხვევაში მივდივართ, მივყვებით ჩვენს გონებას მისთვის ძალიან მეგობრული გზით, მოდი ესე ვთქვათ, ხო? რომელიც არანაირ შინაგან წინააღმდეგობას არ წარმოშობს, პირიქით, კვირიდან კვირამდე, დღიდან დღემდე შეამჩნევთ, რომ აი ეს დალაგებულობა გონებაში, ეს სიცხადე, ისეთ შთაბეჭდილება გექნებათ, გიგონება რაღაცა სუნი იდგა სახში და უცებ რაღაცა პანჯრები გააღო, შემოვიდა სუფთა ჰაერი და განიავდა და რაღაცა ესეთი. თან სხვა შორის გაზაფხული მოდის, მოგვიკაკუნა ეგერ. ეხლა ამ სამუშაოს დაწყება იქნება ფანტასტიკურად კარგი. აი ესეთი შეხედვით მარტივი, მაგრამ ძალიან ქმედითი გზა. და თუ გული გერჩით, ერთხელ რო გაივლით ამ 9 კვირიან ციკლს, შემდეგ შეგიძლიათ მეორედ დაიწყოთ იგივე ციკლი. მერე მესამე და არ გაჩერდეთ. და თუ იწევთ და აფიქსირებთ, ასე ვთქვათ, ყველა კატეგორიას, ხო, იქ გარემო იქნება, თუ ქცევა იქნება, თუ უნარები, თუ მიზნები, ღირებულებები და ასე შემდეგ. ეს ყველა, როცა ამას აფიქსირებთ წერილობით, ანუ შემდეგ თვიდან თვემდე შეგიძლიათ ნახოთ, აბა წინა, ასე ვთქვათ, აი ამ 9 კვირიანი მოგზაურობის დროს, აი გარემოში რა მქონდა და მე შეადარო ამას. და შეამჩნევთ, რომ გეგონება რაღაცა სპეციალურ ტექნიკებს არ იყენებთ, თავზე არ დგეხართ, ასტრალში არ დაფრინავთ,
მაგრამ ძალიან რბილად გეგონება ყოველგვარი ძალდატანების გარეშე ფაქტობრივად აღმოაჩენთ, რომ თვიდან თვემდე თქვენ ცხოვრებაში არის ჯერ პატარ-პატარა და მე სულ უფრო და უფრო საგრძნობი და დიდი პოზიტიური ძვრები. ამ მეთოდის გამოყენების დროს ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ცვლილებები გროვდება ესეთი პატარ-პატარა დოზებად, პატარ-პატარა პორციებად. და შემდეგ დროს ეს გროვდება აი ამ პატარა ცვლილებების კრიტიკული მასა ხდება დიდი ნახტომის განხორციელება. ასე ვთქვათ, იცვლება თქვენი რეალობის პარადიგმა ისეთნაირად, რომ კეთილდღეობის წინა უფრო დაბალ დონეს მთელი სურვილის არსებობის შემთხვევაში ვეღარ გამოგივათ, რომ მაგალითად იყოთ უფრო ნაკლებად ჯანმრთელი, ნაკლებად წარმატებული, ნაკლებად ფინანსურად შეძლებული და ასე შემდეგ. ასე რომ შეგიძლიათ აი ამ გზას მიმართოთ. ეს არის კარგი იმ ადამიანებისთვის, ვისაც შეუძლია სისტემური რაღაცეების კეთება, ხო? ვისთვისაც ეს არ წარმოადგენს, ასე ვთქვათ, ძალდატანებას და პრობლემას. რომ არსებობს ფსიქოტიპები, ადამიანის ფსიქოტიპებს მინდა დაუბრუნდე, ადამიანებისა, ვინც აი ესეთ სისტემურ მუშაობას საკუთარ თავზე თუ პრინციპს სისტემურ საქმიანობას, რუტინულ საქმიანობას ერთ შეხედვით, მარტივად იტანს კი არა, მისთვის სასიამოვნოც კი ეს, იმიტომ რომ პროგნოზირებადი რაღაცაა, რომ სიახლეები მაშინ შფოთს არ მოშვებს, ხო? და არსებობს ფსიქოტიპები პირიქით, რომელსაც ცოტა სხვა მიდგომები შეიძლება ჭირდებოდეს იმ შემთხვევაში, თუ აი ამ გზას ვერ მიყვება, მაგრამ მგონი კვირაში ერთხელ ერთ საათს უპრობლემო-ტიპობით. და მინდა შეგახსენოთ, რომ ხვალ საღამოს 19 საათსა და 30 წუთზე თბილისში ჩატარდება ოფლაინ ფორმატში და ონლაინ ფორმატში, ჩართვის საშუალებას გქნებოდ, ლექცია, სადაც ვისაუბრებ ადამიანის ხასიათების ნაირსახეობებზე, ანუ 7 ფსიქოტიპზე, ყველა ფსიქოტიპს გავშლი დეტალებში რო იყვიან, ყველა ფსიქოტიპზე ვისაუბრებთ, როგორია მისი გარეგნობა, მისი ქცევა, მისი მეტყველება, მისი მანერები, რა მოწონს, რა არ მოწონს, ასე ვთქვათ, რა შეუძლია, რა ვერ შეუძლია, რამდენად სანდო ამა თუ იმ პირობებში, რამდენად არ არის სანდო ამა თუ იმ პირობებში და ვთქვათ, გექნებათ ამომწურავი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ტიპის ადამიანებთან გაქვთ საქმე. კიდე სამსახურში, კიდე პირად ცხოვრებაში, ხო? აი თუ ხშირად ხდება, რომ ადამიანები გეშლებათ, ასე ვთქვათ, ხო, გეგონათ, რომ ესეთია, მე შეაღვნიშნო, რომ ისეთია. თუ გინდათ, რომ ადამიანების ცნობა უფრო კარგად ისწავლოთ, მოგზავნოთ. ამისთვის პირადში უნდა მომწეროთ. გარდა ამისა, ჩანაწერი გაკეთდება ამ ლექციის და ასე მონაწილეებს დაეგზავნება, ასე ვთქვათ, ის მასალები, ის პრეზენტაცია, სადაც ყველა ფსიქოტიპი იქნება დეტალებში აღწერილი. იმიტომ რომ მე ვერ დავიმახსოვრებ, ასე ვთქვათ, ამდენ რაღაცას მოსაყოლად, შესაბამისად დიდი პრეზენტაცია მაქვს გაკეთებული და ამ პრეზენტაციას მიიღებენ მონაწილეებიც. ამიტომ მოგზავნით, შეგიძლიათ მომწეროთ ამის შესახებ პირადში, მომწერეთ ონლაინ გზით თუ ოფლაინ გზით. მონაწილეობის მიღება. აქ თუ ხართ ვინმე, ვინც უკვე მოდიხართ პლუსით ასვით რა, ინტერესებს. და ძალიან საინტერესო ლექცია გვექნება. იმიტომ რომ ეს ბოლო პერიოდში ორ კვირაში ერთხელ ვაკეთებ ამ ოფლაინ ლექციებს, აღვადგინე ოფლაინ ფორმატი და ძალიან თურმე მომენატრ. თუ გაქვთ რამე შეკითხვები, ან ხვანდელ ლექციასთან დაკავშირებით, ან დღევანდელ თემასთან დაკავშირებით, რაზეც ვისაუბრეთ, მზადვარ გიპასუხოთ. მეილზე, ხო, ალბათ მეილზე. ამას მეტისად უნდა გამეგზავნოს. ან ჯგუფში დაიდება, სადაც შეგიძლიათ გადმოწეროთ მერე. აბა შეკითხვები თუ გვაქვს, ისმენთ, თუ შეკითხვები არ გაქვთ, პრინციპში ნელ-ნელა შეგვიძლია ვიცეკოთ გასასვლელისკენ.
გახსოვთ ჭიროულის მორჯულებაში რომ ჩელენტანოს და იმას არნელა მოცის რო ძინავს დისკოთეკაზე. პერკასის ფლერისკენ ვიცი. ego დაველოთ კიდე ერთ წუთს იქნება ვინმე წერს რამე შეკითხვას. ხო, სხვათა შორის ვიღაში ერთხელ მე ვაკეთებ ის ვიდეო ჩანაწერებს, რაც ვცემ პასუხს თქვენ შეკითხვებს. თუ გაქვთ რამე შეკითხვა, რაც სულ გამისვათ როგორც ფსიქოლოგს, თქვენ ინტერესებს ანონიმურად შეგიძლიათ გკითხოთ, მომწერეთ ეს შეკითხვა პირადში, რუბრიკისთვის შეკითხვები ფსიქოლოგს და კვირაში ერთხელ 4 შაბათობით ვდებ ხოლმე შემდეგ ვიდეო ჩანაწერს, სადაც შეგიძლიათ თქვენს შეკითხვაზე მიიღოთ პასუხი, ან თუ შესაძლებელია რჩევაც კი. გარემო თუ ჩემი შექმნილი არ არის. კი ბატონო, მიიღეთ ეს მოცემულობად და მე დაფიქრდით, რამდენად არის სასარგებლო თქვენ. შესაძლოა თქვენი შექმნილი არ არის, მაგრამ გადასარევია და კარგია და თქვენზე მშვენივრად მოქმედებს და პირიქით ეს სასარგებლოა, შეიძლება თქვენი შექმნილია. უბრალოდ თქვენი შექმნილი რო არ არის, ეს არ არის თქვენთვის სასარგებლო და აქ დაფიქრდით რა შეგიძლიათ შეცვალოთ. ეს მიდგომა მუშაობს ძალიან კარგად ზუსტად გააზრებების გამო. იმიტომ რომ ყოველ თქვენთაგანს აქვს შინაგანი პოტენციალის უნარი, შინაგანი წარმატების უნარი. ყოველ თქვენთაგანი არის გაცილებით უფრო ჭკვიანი ვიდრე გონიათ. შესაბამისად, როდესაც თქვენ აანალიზებთ რაღაცებს და ხვდებით, რომ რაღაცა უსარგებლოა, რაღაცა სასარგებლოა, რაღაცა შესაძლებელია, როდესაც ამ ანალიზს აკეთებთ, იმ თანმიმდევრობით, ასე ვთქვათ, იმ საქაღალდეების თანმიმდევრობით, რომელიც მე შემოგთავაზეთ, ირთვება შინაგანი ტრანსფორმაციული მექანიზმი, რომელიც მუშაობს ძალიან რბილად, ყოველგვარი დრამატული, ასე ვთქვათ, კონცერტების გარეშე, მაგრამ უბრალოდ ფაქტობრივად თვიდან თვემდე შეამჩნევთ, რომ ის, რაც რაღაც მომენტში მიხვდით, რომ შესაძლებელია, ფაქტობრივად შეიცვლება, იმიტომ რომ ყველაზე რთულ სისტემურ ცვლილებებს ჩვენს ცხოვრებაში ვაკეთებთ გაუცნობიერებად. მაგალითად ენის სწავლა. ხვალინდელი კი ბატონო ფასიანია. Offline ფორმატში 85 ლარია და 65 ლარია online ფორმატში თუ არ ვცდები. ანონსი მიდევს page-ზე შეგიძლიათ ნახოთ. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში დეპრესიული ფონის მქონე ადამიანი არ განიხილება ხომ, თუ კლინიკური დეპრესიაა, გაუშვით ფსიქოთერაპევტთან ადამიანი. ვისაც რუტინა არ უყვარს, იმან როგორ მოახერხოს დაკვირვება. გააკეთებთ ამას, ასე ვთქვათ, კალენდარში ჩაწერთ ყველა თარიღს, გააკეთებთ კვირის რომელიმე ერთ დღეს, მიეცით საკუთარ თავს მეტი თავისუფლება, შეარჩიეთ კვირის ნებისმიერი დღე, ასე ვთქვათ, როდესაც ეს კვირა დადგება და ადგილები იცვალეთ. მაგალითად, ერთ შეგიძლიათ სახლში გააკეთო, მეორე პარკში წახვიდე, გაისეირნო და იქ გაანალიზო. მესამე კაფეში ჩამოჯდე და ასე შემდეგ. პირობები შეცვალეთ ანალიზსაც აკეთებთ, ლოკაციები. თუ ლოკაციებს ვერ ვთვლით, ტანისამოსი შეიცვალეთ. როგორ მოვიშოროთ ზედმეტი დანაშაულის გრძნობა? გააჩნიათ უკავშირდება დანაშაულის გრძნობა. მარტივი რჩევა მდგომარეობს იმაში, რომ გაიაზრეთ იმ პირობებში, როდესაც ამას აკეთებდით, სავარაუდოდ სხვა არჩევანს ვერ ხედავდით. იმიტომ რომ გაკლდათ რაღაცა შინაგანი რესურსი. თუ ამაზე რთულადაა საქმე, მოგზავნით კონსულტაციაზე და გავარჩიოთ თქვენი დანაშაულის გრძნობის მეტობა.
გვაქვს კიდევ 5 წუთი, თუ გაქვს რამე შეკითხვა, კი ბატონო. შეგახსენებთ, რომ ხვალინდელი ლექცია ფსიქოტიპების შესახებ 19 საათს და 30 წუთზე გაიმართება. შეგიძლიათ ოფლაინში მოწადეთ, შეგიძლიათ ონლაინ დაესწროთ. დამატებითი ინფორმაცია შეგიძლიათ იხილოთ ჩემს page-ზე, ანონსის სახით, ასევე Omnias page-ზე. მე მგონი შეკითხვები აღარ გვაქვს, ხო? ლექციაზე დასასწრებად შეგახსენებთ, უნდა მომწეროთ პირად იმოწერში აი ამ pages პირადში შეგიძლიათ მომწეროთ ამის შესახებ. კეთილი. მადლობა ყურადღებისთვის. დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ინფორმაცია, ასე ვთქვათ, თქვენთვის გამოდგა სასარგებლო. არ ვიცი, შეამჩნიეთ თუ არა ის ცვლილებები, რომელიც თქვენში მოხდა, სანამ თუნდაც უბრალოდ იაზრებდით იმას, რადგან გესაუბრებოდით, იმიტომ რომ თვითონ ამ პროცესის აღქმის ამბავიც ატარებს ტრანსფორმაციულ ხასიათს და მომავალ შეხვედრამდე სავარაუდოდ შემდეგ კვირას. გაუთხილდით თავს და ხამშვიდობს.